Irakli Shatakeshvili, Rustavsa da Gardabanshi, majoritarobis kandidati, mogesalmebit. Mogesalmebit, Natia, upirveles. Rogoria tkveni molodinebi. Mogesalmebit, ჩვენს telemakurebels, madloba rom omeca shesadzlebloba, mivmarto chems rustavelebs da chems gardabnelebs, molodinebs ra chekhoba, ra tkma unda gvaqs zalyan pozitivuri. Da, minda miumarto, titoul Rustavels, da, tchovorom, miigot isati gadatskotile barom, elit orientirebuli knebam, holodam, holod, ceni sazoga dobis, holodam, holod, ceni kalakis, uketesimo maulisagen. Tkuenim hardacarit șem tchovași, rai kneba ispirul inițiativă, birom, lăsat sakanom de blorganoșit aratgent. Მოგეხსენებათ, რომ გადაწყვეტილება მიღებული იქნა გუშინ გვიან საღამოს, დღეს დილიდან პრიორიტეტულად ჩამოვედი და შეუერთდი ქართული ოცნების რუსთავის ორგანიზაციის გუნდს და დავიწყეთ აქტიურად მუშაობა გეგმაზე და სტრატეგიაზე, რომელიც იქნება დამყარებული ჩვენი და ჩემი პირადად წინა საარჩევნო კამპანია. Პრიორიტეტები, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრია. Მე თვითონ რუსთავში ვცხოვრობ და კარგად ვგრძნობ აქაურობას, ვიცი რა უხარია, რა გვიხარია რუსთაველებს და რა გვტკივა. Da, ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა, რაც გარემოს დაცვითი მიმართულება არის, დაფუძნებული იქნება ძირითადად გარემოს დაცვით საკითხებზე და, ნუ, რა თქმა უნდა, ახალგაზრდობის მხარდაჭერა, socialuri მიმართულება, დასაქმების საკითხები და ბევრი რამ, ბევრი სხვა კიდევ საკითხი. Დიდი მადლობა, ბატონო ირაკლი.